გამარჯობა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ჩვენს არხზე. დღეს ჩვენ ეპიკურ მოგზაურობას ვიწყებთ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან და გავლენიან რომანის გულში. ეს არის მიგელ დე სერვანტეს საავედრას დონ კიხოტი. ეს წიგნი დასავლური ლიტერატურის ქვაკუთხედი, კომედიური შედევრი და ადამიანური მდგომარეობის ღრმა კვლევაა. ასე რომ თუ მზად ხართ, ჩაიძიროთ რაინდობის, სიგიჟისა და დაუვიწყარი თავგადასავლების სამყაროში, მაშინ შემოგვიერთდით. მაგრამ სანამ დავიწყებდეთ, გთხოვთ მოიწონეთ ვიდეო, დატოვეთ კომენტარი თქვენი აზრის გამოსახატავად და რაც მთავარია, გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა გავეცნოთ უფრო მეტ ლიტერატურულ შედევრებს. ახლა კი ზედმეტი შესავლების გარეშე. მოდით, შეუერთდეთ უშშარ მოხეტიალე რაინდს, დონ კიხოტსა და მის ერთგულ საჭურველ მტვირთველს, სანჩო პანსას. ჩვენი ამბავი ესპანეთის ერთ-ერთ სოფელში ლა-მანჩაში იწყება, სადაც ვეცნობით 50 წლის იდალგოს, დაბალი თავადაზნაურობის წარმომადგენელს, სახელად ალონსო კიხანოს. სენიორ კიხანო მოგზალებული შემოსავლის მქონე კაცია, რომელიც საკმაოდ ჩვეულებრივი ცხოვრებით ცხოვრობს. თუმცა მისი ერთადერთი ყოვლისმომცველი გატაცება სარაინდო წიგნების კითხვაა. ის გამუდმებით კითხულობს ამბებს მამაცი რაინდების, გასაჭირში ჩავარდნილი ქალბატონების, საზარელი გოლიათებისა და მოჯადოებული სასახლეების შესახებ. იგი იმდენად ღრმად ეფლობა ამ ისტორიებში, რომ მის გონებაში რეალობასა და გამოგონილ შორის ზღვარი იშლება. ის ყიდის თავის მიწებს, რათა მეტი წიგნი იყიდოს და დღეებსა და ღამეებს კითხვაში ატარებს. სანამ როგორც სერვანტესი გვეუბნება, ჭკუა გამოუშრა და თავში ყველაზე არაჩვეულებრივი იდეა მოუვა. თავად გახდეს მოხეტიალე რაინდი. ის გამოასწორებს უსამართლობას, დაიცავს სუსტებს და მოიპოვებს საუკუნო დიდებასა და სახელს. და აი, ალონსო კიხანო გარდაიქმნება დონ კიხოტ ლა-მანჩელად. ის მტვერს წმენს ძველ აბჯარს, რომელიც მის დიდ ბაბუას ეკუთვნოდა, ჟანგიან, გაცოთილ რელიკვიას, რომლის განახლებასაც დიდი გულმოდგინებით ცდილობს. ის მუყაოსგან ამზადებს მუზარადის სახესაფარს, რაც მისივე შექმნილი რეალობის კომიკური სიმბოლოა. მის მიერ შერჩეული ცხენი სუსტი და დაბერებულია, რომელიც შორს დგას სარაინდო ზღაპრების დიდებული საბრძოლო ცხენებისგან. 4 დღიანი ფიქრის შემდეგ ის თავის ცხენს როსინანტეს არქმევს, სახელს, რომელიც მისი აზრით დიდებულად ჟღერს. ყველა რაინდს სჭირდება ქალბატონი, რომელსაც თავის გმირულ საქმეებს მიუძღვნის. და დონ კიხოტიც არ არის გამონაკლისი. ის იხსენებს მეზობელი სოფლიდან ერთი გლეხის გოგონას, რომელიც ახალგაზრდობაში მოსწონდა, სახელად ალდონსა ლორენსოს. თავის წარმოსახვაში ის მას აზნაური ქალბატონის სტატუსამდე ამაღლებს და ანიჭებს ლამაზ და არისტოკრატიულად მჟღერ სახელს, დულსინია დელ ტობოსო. მიუხედავად იმისა, რომ წლები არ უნახავს და ქალმა მისი არსებობის შესახებაც კი არაფერი იცის, ის ხდება დონ კიხოტის მოგზაურობის შუქურა, შთაგონების წყარო და მისი მარადიული ერთგულების ობიექტი. თავისი ახალი იდენტობით, ერთგული ცხენითა და იდეალიზირებული სატრფოთი, დონ კიხოტი თითქმის მზად არის პირველი ლაშქრობისთვის. მას მხოლოდ საჭურველ მტვირთველი აკლია. ის უახლოვდება თავის ერთ-ერთ მეზობელს, უბრალო ღარიბ გლეხს, სახელად სანჩო პანსას. სანჩო პრაქტიკული კაცია, რომელიც ფანტაზიებს აყოლილი არ არის. ის დაბალია, ჩასუქებული, ჰყავს ცოლი და შვილების არჩენი. თავდაპირველად ის სკეპტიკურად უყურებს დონ კიხოტის შეშლილ გეგმას, მაგრამ მომავალი რაინდი ჰპირდება, რომ მათი თავგადასავლები აუცილებლად მიიყვანს მათ კუნძულის დაპყრობამდე, რომლის გუბერნატორადაც სანჩო დაინიშნება. ასეთი სიმდიდრისა და სტატუსის პერსპექტივა სანჩოსთვის მეტისმეტად მაცდურია. ის თანხდება გახდეს დონ კიხოტის საჭურველ მტვირთველი. ტოვებს ოჯახს და თავის ბატონს ვირზე ამხედრებული მიჰყვება, რომელსაც ალერსიანად რუხას ეძახის. მაღალი, გამხდარი და იდეალისტი დონ კიხოტისა და დაბალი, ჩასუქებული პრაგმატული სანჩო პანსას ურთიერთობა ერთ-ერთი ყველაზე ცნობილია მთელ ლიტერატურაში. ისინი ერთმანეთის სრული კონტრასტია, თუმცა მათ შორის უწყვეტი კავშირი მყარდება. დონ კიხოტი სამყაროს თავისი სარაინდო რომანების პრიზმიდან ხედავს, ქარის წისქვილებს გოლიათებად აქცევს, ცხვრებს ჯარებად, ხოლო სოფლის ფუნდუკებს მოჯადოებულ სასახლეებად. სანჩო კი თავის მხრივ სამყაროს ისეც ხედავს, როგორიც ის სინამდვილეშია. ის მუდმივად ცდილობს თავისი ბატონი რეალობაში დააბრუნოს. მიუთითო შეუსაბამობაზე დონ კიხოტის წარმოსახვასა და სინამდვილეს შორის. მიუხედავად მისი ხშირი პროტესტისა და მშიშარა ბუნების, სანჩო თავისი ბატონისადმი უსაზღვროდ ერთგული რჩება
მას შეიძლება არ სჯერა გოლიათების არსებობის, მაგრამ მას სჯერა დონ კიხოტის. ახლა კი, მოდით, ჩავუღრმავდეთ დონ კიხოტის ყველაზე დასამახსოვრებელ და მნიშვნელოვან საქმეებსა თუ თავგადასავლებს. პირველი და ალბათ ყველაზე ცნობილი მათ შორის არის მისი შეტაკება ქარის წისქვილებთან. როდესაც დონ კიხოტი და სანჩო პანსა ლა-მანჩას ველებზე მიდიან, ისინი 30-40 ქარის წისქვილის ველს წააწყდებიან. სანჩოს გასაოცრად დონ კიხოტი აცხადებს, რომ ესენი ქარის წისქვილები კი არა, საზარელი გოლიათები არიან და რომ ის მათთან ბრძოლას აპირებს. ის ამას კეთილშობილურ და კანონიერ რომს უწოდებს, რათა მის წაამბოროტი მოდგმისგან გაათავისუფლოს. სანჩო ცდილობს მასთან მსჯელობა გამართოს. შეხედეთ თქვენო აღმატებულებაო, შესწახებს ის, რასაც ჩვენი გვხედავთ გოლიათები კი არა, ქარის წისქვილებია და რაც მათ ხელებად გეჩვენებათ, ეს ფრთებია, რომელსაც ქარი ატრიალებს და წისქვილის ქვას ამოძრავებს. მაგრამ დონ კიხოტი თავისი საჭურველი მტვირთველის ვედრებას არ ისმენს. მისმა წარმოსახვამ ეს სცენა უკვე ბრძოლის ველად აქცია. ის შუბ მომარჯვებული უახლოეს ქარის წისქვილს სრული სვლით ესხმის თავს. ის შუბს ფრთას ურტყამს და სწორედ ამ დროს ქარის ძლიერი ნაკადი ფრთას ისეთი ძალით ატრიალებს, რომ მისი შუბი ნამსხვრევებად იქცევა და თავად მასას და როსინანტესაც მიწაზე ანარცხებს. სანჩო მისაშველებლად მირბის და თავის ბატონს დალურჯებულსა და დაშავებულს პოულობს. დონ კიხოტი ახლაც უარს ამბობს შეცდომის აღიარებაზე. ის ამტკიცებს, რომ სწორედ იმავე ჯადოქარმა, რომელმაც მისი სარაინდო წიგნების ბიბლიოთეკა მოიპარა, გოლიათები ბოლო მომენტში ქარის წისქვილებად აქცია, რათა მისთვის გამარჯვების დიდება წაერთმია. ეს ეპიზოდი სრულიად ასახავს დონ კიხოტის სიგიჟის არსს. მის ურყევ ერთგულებას საკუთარი იდეალიზირებული რეალობისადმი, თუნდაც დაუძლეველი მტკიცებულებების პირისპირ. ეს სცენა ერთდროულად კომიკურიც არის და ტრაგიკულიც, ადამიანური წარმოსახვის ძალის დასტური, რომელსაც სამყაროს გარდაქმნა შეუძლია. კიდევ ერთი აღსანიშნავი თავგადასავალი ხდება მაშინ, როდესაც დონ კიხოტი და სანჩო ცხრის ორფარას წააწყდებიან. მტვრის ღრუბლები, რომლებიც ცხრის სიარულითაა გამოწვეული, დონ კიხოტის წარმოსახვაში ორი დიდი ჯარის მტვერია, რომლებიც სასტიკ ბრძოლაში ჩაბმას აპირებენ. ის დეტალურად აღწერს წარმოსახვით კონფლიქტს, ასახელებს მეთაურებსა და მთავარ-რაინდებს თითოეული მხრიდან, რომლებიც მისი საყვარელი წიგნებიდანაა აღებული. სანჩო კვლავ გაოგნებულია და ცდილობს დაარწმუნოს თავისი ბატონი, რომ რასაც ისმენს, საყვირებისა და დოლების ხმა კი არა, ცხვრების ბღავილია. შეუპოვარი დონ კიხოტი ერთ-ერთი ფარის შუაგულში შევარდება და ცხვრებს თავისი შუბით ესხმის თავს. თითქოს ისინი მისი მტრები იყვნენ. წყემსები, რომლებიც ხედავენ როგორ იფანტება და იხოცება მათი ფარა, მას უყვირიან. როდესაც ეს არ ჭრის, ისინი თავიანთ ჩურდულებს იყენებენ და დონ კიხოტს მუშტის ზომის ქვებს ესვრიან. ის ცხენიდან ვარდება, რამდენიმე კბილს კარგავს და მძიმედ ზიანდება. სანჩო, რომელიც გონივრულად მოშორებით იდგა, თავისი ბატონის დასახმარებლად მიდის და მას საშინელ მდგომარეობაში პოულობს. დონ კიხოტი, რა თქმა უნდა, თავის დამარცხებაში ჯადოქარს ადანაშაულებს და ამტკიცებს, რომ მან მტრის რაზმები ცხრის ფარებად აქცია. ეს თავგადასავალი ისევე როგორც ქარის წისქვილებთან, ხაზს უსვამს დონ კიხოტის ილუზიების მტკივნეულ და ხშირად დამამცირებელ შედეგებს. ის ასევე წარმოაჩენს სანჩოს მზარდ როლს, არა მხოლოდ როგორც საჭურველი მტვირთველის, არამედ როგორც მზრუნველისა და გონიერების ხმის, თუმცა ისეთის, რომელსაც იშვიათად უსმენენ. დონ კიხოტის ყველა შეხვედრა მისი წარმოსახვის ნაყოფი არ არის. ის ხვდება ადამიანებს ესპანური საზოგადოების სხვადასხვა ფენიდან და მათთან ურთიერთობაც ხშირად კატასტროფული და კომიკური შედეგებით მთავრდება. ერთ-ერთი ასეთი შემთხვევაა მისი შეხვედრა კატორღელ მონათა ჯგუფთან. ესენი არიან დამნაშავეები, რომლებსაც მეფის გემებზე მენიჩბებად სამსახური მიუსაჯეს. დონ კიხოტი, რომელიც ხედავს მათ შეიარაღებული მცველების თანხლებით დაბმულებს, მაშინვე ფიქრობს, რომ მათ უსამართლოდ ექცევიან. ის თვლის, რომ მისი რაინდული ვალია დაეხმაროს ჩაგრულებს. ის მცველებს უახლოვდება და ცდილობს, გაიგოს ამ ადამიანების დატყვევების მიზეზი. შემდეგ ის სათითაოდ გამოკითხავს პატიმრებს და თითოეული მათგანი თავისი სავარაუდო დანაშაულის ისტორიას უყვება. დონ კიხოტი თავისი გულობწყვილობით მათ ეგოისტურ და ხშირად მატყუარა მონათხრობს სიტყვასიტყვით იჯერებს. ის ასკვნის, რომ ისინი უსამართლობის მსხვერპლნი არიან და რომ მეფეს მათი დასჯის უფლება არ აქვს. ის მცველებს დაუყოვნებლივ განთავისუფლებას თხოვს. როდესაც ისინი უარს ამბობენ, ის თავს ესხმის მათ და შემდეგ უკვე გათავისუფლებული პატიმრების დახმარებით ახერხებს მცველების განდევნას. თუმცა მისი გათავისუფლების აქტი საშინელ უკუშედეგს იღებს.
ის გათავისუფლებულ დამნაშავეებს უბრძანებს, წარუდგნენ მის ქალბატონს, დულსინია დელ ტობოსოს და მოუყვნენ მისი გმირული საქმის შესახებ. დამნაშავეები, რომლებიც გაქცევას ჩქარობენ, დასცინიან მას და უარს ამბობენ. როდესაც დონ კიხოტი დაჟინებით ითხოვს, მათი ლიდერი ცნობილი თაღლითი სახელად ხინეს დე პასამონტე სხვებს თავიანთი განმათავისუფლებელის წინააღმდეგ აქეზებს. ისინი მას ქვებს უშენენ, ტანსაცმელს ხდიან და სანჩოს ვირს რუხას იტაცებენ. ეს შემთხვევა დონ კიხოტის იდეალიზმის გულუბრყვილობას ცხადყოფს. ის თავის რაინდულ კოდექსს ისეთ სამყაროში იყენებს, რომელსაც ეს არ ესმის და არ სცემს პატივს. მისი მცდელობა, რომ თავისი რომანტიკული ხედვა სისხლის სამართლის მკაცრ რეალობას მოახვიოს თავს, ქაოსითა და საკუთარი თავის დამცირებით მთავრდება. ამ შემთხვევით ასევე ვლინდება რეალური სამყაროს ბნელი მხარე, როგორც სასტიკის და უმადურის. თავიანთი მოგზაურობის განმავლობაში დონ კიხოტი და სანჩო პანსა ბევრჯერ ხვდებიან ფუნდუკებში, რომლებსაც რაინდი ყოველთვის მოჯადოებულ სასახლეებად მიიჩნევს. ერთ-ერთ ყველაზე დახვეწილ და იუმორისტულ ეპიზოდში ისინი მიდიან ფუნდუკში, რომელიც დონ კიხოტს ციხესიმაგრე ჰგონია. იმ ღამეს კომიკური უბედური შემთხვევების სერია ხდება. ფუნდუკის მოსამსახურე გოგონას მარიტორნეს პაემანი აქვს დანიშნული ჯორების მწყემსთან, რომელიც ასევე იქ რჩება. როდესაც ის სიბნელეში ფეხაკრებით მიიპარება, ის დონ კიხოტის საწოლს ჩაულის. რაინდი რა თქმა უნდა წარმოიდგენს, რომ ის ლამაზი პრინცესაა, რომელსაც ის შეუყვარდა. ის იჭერს მას და იწყებს რაინდული ტკბილის სიტყვების ჩურჩულს. ჯორების მწყემსი ამის გაგონებაზე ბრაზდება და თავს ესხმის დონ კიხოტს. სიბნელეში სცემს მას. ფუნდუკის პატრონი, ხმაურზე გაღვიძებული, შემოვარდება და ჩხუბში ერთვება. შემდგომ ქაოსში ლამპარი ვარდება. ოთახი სიბნელეში ეხვევა და არეულობა მატულობს. სანჩოც ნაცემია. მეორე დილით დონ კიხოტი დალურჯებული და მტკივნეული სანჩოს უყვება ფანტასტიკურ ისტორიას გოლიათთან ბრძოლის შესახებ. შემდეგ ის ამზადებს ბალზამს, რომელიც მისი აზრით ყველა ჭრილობას მოუშუშებს. ის სვამს მის მიერ დამზადებულ ნაყენს და მაშინვე საშინლად ავადდება. ღებინებს და ოფლი ასხამს. სანჩო როგორც ბატონის ერთგული, ასევე სინჯავს ბალზამს და მსგავს, თუმცა უფრო მძიმე რეაქციას იღებს. ეს სცენა ფიზიკური კომედიის შედევრია, თუმცა ის ასევე ემსახურება დონ კიხოტის აღქმასა და რეალობას შორის არსებული უზარმაზარი უბსკრულის კიდევ უფრო წარმოჩენას. მოჯადოებული სასახლე უბრალო ფუნდუკია. პრინცესა აღვირახსნილი მოსამსახურე გოგონა, ხოლო ბალზამი, რომლითაც უნდა განკურნებულიყვნენ, ტოქსიკური ნივთიერება. წიგნის პირველი ნაწილის დასასრულს დონ კიხოტის მეგობრები და ოჯახი სულ უფრო მეტად წუხან მის კეთილდღეობაზე. მისი სოფლის მღვდელი და დალაქი, ახალგაზრდა ქალის დოროთიას დახმარებით, დახვეწილ გეგმას შეიმუშავებენ, რათა ის სახლში დააბრუნონ. დოროთია თავს პრინცესა მიკომიკონად ასაღებს. გასაჭირში ჩავარდნილ ქალბატონად მიკომიკონი სამეფოდან. ის დონ კიხოტს უყვება სევდიან ისტორიას ბოროტი გოლიათის შესახებ, რომელმაც მისი ტახტი მიიტაცა და დახმარებას თხოვს. დონ კიხოტი რა თქმა უნდა ვერ ეუბნება უარს გასაჭირში მყოფ პრინცესას. ის თანხდება დაეხმაროს მას, მაგრამ მხოლოდ მას შემდეგ, რაც შეასრულებს თავის დანაპირებს სანჩოს მიმართ, რაც მის კუნძულის გუბერნატორად დანიშვნას გულისხმობს. შემდეგ ჯგუფი იწყებს მოგზაურობას დონ კიხოტის სოფელში დაბრუნების განზრახვით. გზად მათ კიდევ რამდენიმე თავგადასავალი გადახდებათ. მათ შორის უცნაური და სისხლიანი ბრძოლა რამდენიმე დიდი ღვინის ტიკთან, რომლებსაც დონ კიხოტი პრინცესა მიკომიკონის სამეფოს მიმტაცებელ გოლიათად მიიჩნევს. ის მათ თავისი מחვილით ესხმის თავს და წითელი ღვინო, რომელიც გადმოიღვრება, მას გოლიათის სისხლი ჰგონია. ფუნდუკი იტბორება, ხოლო მისი პატრონი განრისხებულია. საბოლოოდ მღვდელი და დალაკი ახერხებენ დონ კიხოტის დამორჩილებას და არწმუნებენ რა, რომ ის მოჯადოებულია. ისინი აგებენ ხის გოლიათს, სვამენ მას შიგნით და სახლში ხარების ურმით მიჰყავთ. დონ კიხოტს სჯერა, რომ ის მიჰყავთ ჯადოსნურ სამეფოში, სადაც ის პრინცესა მიკომიკონაზე დაქორწინდება. სანჩო კი არ ტყუდება. ის ხედავს გოლიათს ისეც, როგორც ის არის და წუხს თავისი ბატონის მდგომარეობის გამო. რომანის პირველი ნაწილი მთავრდება დონ კიხოტის უსაფრთხოდ სახლში დაბრუნებით, სადაც მისი ოჯახი და მეგობრები იმედოვნებენ, რომ ის საბოლოოდ განიკურნება თავისი სიგიჟისგან. დონ კიხოტის მეორე ნაწილი, რომელიც პირველიდან 10 წლის შემდეგ გამოიცა, უფრო რთული და თვითრეფლექსიური ნაწარმოებია. ამ დროისთვის წიგნის პირველი ნაწილი ესპანეთში ბესტსელერი გამხდარიყო და სერვანტესი ამ ფაქტს ნარატივში რთავს. დონ კიხოტი და სანჩო პანსა ახლა ცნობილი ლიტერატურული პერსონაჟები არიან და ადამიანებს, რომლებსაც ისინი ხვდებიან, ხშირ შემთხვევაში იციან მათი თავგადასავლების შესახებ. ეს ქმნის სირთულის ახალ ფენას, რადგან დონ კიხოტი აღარ არის უბრალოდ შეშლილი კაცი თავის სამყაროში. ის ახლა ცნობილი ადამიანია, რომელმაც მოლოდინები უნდა გაამართლოს.
მეორე ნაწილში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენაა დონ კიხოტის მიერ სანჩოსთვის მიცემული პირობის შესრულება. ისინი ხვდებიან ჰერცოგსა და ჰერცოგინიას, რომლებიც მათი ისტორიის პირველი ნაწილის დიდი თაყვანისმცემლები არიან. ჰერცოგი და ჰერცოგინია მდიდარი, მოწყენილი და საკმაოდ სასტიკი იუმორის გრძნობის მქონე ადამიანები არიან, რომლებიც გადაწყვეტენ გაერთონ დონ კიხოტის ფანტაზიების აყოლით. ისინი მას პომპეზურობითა და მოჩვენებითი პატივისცემით ეპყრობიან, როგორც დიდ მოხეტიალე რაინდ შეეფერება და მისთვის აწყობენ დახვეწილი ხუმრობებისა და თავგადასავლების სერიას. ჰერცოგი სანჩოს მათი მამულის პატარა ქალაქის გუბერნატორად ნიშნავს. სანჩო ყველას გასაკვირად ბრძენი და სამართლიანი მმართველი აღმოჩნდება. ის უძღვება რამდენიმე სამართლებრივ საქმეს და მისი გადაწყვეტილებები იმდენად სავსეა საღი აზრითა და ხალხური სიბრძნით, რომ უფრო სწავლულ და დახვეწილ ადამიანებსაც კი სირცხვილში ტოვებს. მაგალითად, ერთ შემთხვევაში ქალი აცხადებს, რომ კაცმა ის გააუპატიურა. კაცი ამას უარყოფს და სანჩო პრაქტიკული ფსიქოლოგიის ბრწყინვალე გამოვლინებით ბრძანებს ქალს ფულის ქისა მისცენ. როდესაც ის მიდის, სანჩო კაცს უბრძანებს დაედევნოს მას და ქისა წაართვას. კაცი ადვილად იბრუნებს ფულს, რაც ამტკიცებს, რომ ქალმა მას მთელი ძალით არ გაუწია წინააღმდეგობა. სხვა შემთხვევაში ის წყვეტს დავას ორ მოხუც შორის ესხის თაობაზე. ჭკვიანურად აღმოაჩენს რა ფარულად შენახულ მონეტებს ხელჯოხში. სანჩოს გუბერნატორობის პერიოდი მისი პერსონაჟის განვითარების გადამწყვეტი მომენტია. ის ხვდება, რომ პასუხისმგებლობა, რომელიც ძალაუფლებასთან ახლავს, ბევრად უფრო მძიმეა, ვიდრე ოდესმე წარმოედგინა. მას მუდმივად აკითხავენ მთხოვნელები და აღმოაჩენს, რომ ჭამისა და ძილისთვის ცოტა დრო რჩება. 10 დღის შემდეგ ის ნებით უარს ამბობს გუბერნატორობაზე და აცხადებს, რომ ურჩევნია იყოს უბრალო გლეხი, ვიდრე ძლევამოსილი მმართველი. მან გააცნობიერა, რომ ნამდვილი ბედნიერება არა სიმდიდრესა და სტატუსშია, არამედ უბრალო და პატიოსან ცხოვრებაში. მისი გუბერნატორობის გამოცდილება ასევე აღრმავებს მის გაგებას თავისი ბატონის შესახებ. ის იწყებს დონ კიხოტის იდეალების კეთილშობილების დაფასებას, თუნდაც მისი ილუზიები ვერ გაიზიაროს. ჰერცოგი და ჰერცოგინია სასახლეში სასტიკი და დახვეწილი პრაქტიკული ხუმრობების სერიებს მართავენ. ერთ-ერთ მათგანში დონ კიხოტს და სანჩოს თვალებს უხვევენ და ხის ცხენზე სვამენ. მათ ეუბნებიან, რომ ისინი მიფრინავენ სანატრენ მოგზაურობაში, შორეულ მიწაზე გოლიათთან საბრძოლველად. ჰერცოგისა და ჰერცოგინიას მსახურები საბერველებს იყენებენ ქარის შეგრძნების შესაქმნელად და მათ სახეებთან ახლოს უჭირავთ ჩირაღდნები, რათა მზის სიცხე იგრძნონ. დონ კიხოტი და სანჩო შეშინებულები, მაგრამ ასევე აღფრთოვანებულები არიან თავიანთი ფრენით. ეს ეპიზოდი რომანის კომედიისა და სისასტიკის ნაზავის კიდევ ერთი მაგალითია. ჩვენ ვიცინით მათ გულუბრყვილობაზე, მაგრამ ასევე ვგრძნობთ მათდამი სიბრალულს, განსაკუთრებით დონ კიხოტის მიმართ, რომლის გულწრფელი რწმენა საკუთარ გმირობაში ასე უმოწყალოდ არის ექსპლუატირებული. რომანის მეორე ნაწილი ასევე წარმოგვიდგენს იმედგაცრუების უფრო ღრმა ისტორიებს. როდესაც დონ კიხოტი და სანჩო თავიანთ მოგზაურობას აგრძელებენ, ისინი ხვდებიან ადამიანებს, რომლებიც არა უბრალოდ ერთობიან დონ კიხოტის სიგიჟით, არამედ აქტიურად ცდილობენ მის მანიპულირებასა და დამცირებას. მეორე ნაწილის სამყარო უფრო ცინიკური და ნაკლებად მიმტევებელია ვიდრე პირველის. დონ კიხოტის იდეალიზმი მუდმივ გამოცდას გადის და არის მომენტები, როდესაც თვითონაც კი ეჭქვეშ აყენებს თავისი მოგზაურობის აზრს. მეორე ნაწილში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ახალი პერსონაჟი ახალგაზრდა სწავლული, სახელად სამსონ კარასკო. კარასკოს საკითხული აქვს დონ კიხოტის ისტორიის პირველი ნაწილი და გადაწყვიტა განკურნოს ის თავისი სიგიჟისგან. თუმცა მისი მეთოდები ისეთივე მცდარია, როგორც დონ კიხოტის რაინდული ფანტაზიები. ის რაინდის მსგავსად გამოეწყობა და დონ კიხოტს დუელში იწვევს. მისი გეგმაა დაამარცხოს დონ კიხოტი და შემდეგ, როგორც გამარჯვებულმა, უბრძანოს მას სახლში დაბრუნება. თუმცა ყველაფერი გეგმის მიხედვით არ მიდის. დონ კიხოტი ახერხებს რაინდის ცხენიდან ჩამოგდებას, რომელიც საკმაოდ მოუხერხებელი მოასპარეზე აღმოჩნდება. კარასკო დამცირებულია და მისი სურვილი უბრალო განკურნებისა შურისძიების ყურულში გადაიზრდება. მოგვიანებით, კარასკო კვლავ შეეცდება დონ კიხოტის დამარცხებას. ისინი ერთმანეთს ბარსელონას სანაპიროზე ხვდებიან და კარასკო მას მეორე დუელში გამოიწვევს. დუელის პირობები ისეთია, რომ თუ დონ კიხოტი დამარცხდება, ის თავის სოფელში უნდა დაბრუნდეს და ერთი წლით უარი თქვას მოხეტიალე რაინდის ცხოვრებაზე. ამჯერად კარასკო წარმატებულია. ის ადვილად ამარცხებს მოხუცებულ და დაღლილ დონ კიხოტს. დონ კიხოტის სახე, რომელიც ქვიშაზე დევს, დამარცხებული და დამწუხრებული, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და გულსადგენია მთელ რომანში. მისი ოცნება დამსხვრეულია და ის იძულებულია შეეგუოს საკუთარი შეზღუდვების რეალობას. სახლისკენ გზა სევდიანია. დონ კიხოტი ღრმა დეპრესიაშია
და პირველად იწყებს თავისი იდენტობის საფუძვლების ეჭქვეშ დაყენებას. ის და სანჩო განიხილავენ წყემსებად გახდომის შესაძლებლობას, პასტორალური ცხოვრების ცხოვრებას, უბრალოებასა და მშვიდობაში, მაგრამ ეს ახალი ფანტაზიაც კი სევდით არის სავსე. ეს იმდიდებული და სახელოვანი ცხოვრების მკრთალი იმიტაციაა, რომელიც მას თავისთვის წარმოედგინა, როგორც მოხეტიალე რაინდს. სოფელში დაბრუნების შემდეგ დონ კიხოტი ციებ-ცხელებით ავადდება. როდესაც ის სასიკვდილო სარეცელზე წევს, მას საღი აზრი უბრუნდება. ის უარს ამბობს ყველა იმ რაინდულ სისულელეებზე, რომლებმაც მისი ცხოვრება შთანთქა. ის აცხადებს, რომ ის აღარ არის დონ კიხოტ ლამანჩელი, არამედ ალონსო კიხანო, კაცი, რომელიც ოდესღაც იყო. ის ბოდიშს უხდის თავის მეგობრებსა და ოჯახს ყველა იმ ტკივილისთვის, რაც მათ მიაყენა და კარნახობს თავის ანდერძს. თავის ქონებას დიშვილს უტოვებს, ხოლო ფულის ნაწილს სანჩო პანსას. დონ კიხოტის სიკვდილი ღრმად ამაღელვებელი სცენაა. ეს არის ერთდროულად ტრაგედიისა და ტრიუმფის მომენტი. ერთის მხრივ, ეს არის ლამაზი და შთამაგონებელი ოცნების დასასრული. მეორეს მხრივ, ეს არის სიცხადისა და გამოსყიდის მომენტი. ალონსო კიხანო კვდება საღი გონებით, საკუთარ თავთან და სამყაროსთან მშვიდობაში. მისი სიკვდილი ადამიანური სულის მარადიული ძალის დასტურია. სულისა, რომელსაც შეუძლია იპოვოს აზრი და მიზანი სიგიჟისა და იმედგაცრუების პირისპირაც კი. საბოლოოდ, რა ხდის დონ კიხოტს ასე დიდ და მარადიულ ლიტერატურულ ნაწარმოებად? ეს არის წიგნი, რომელიც მრავალ დონეზე მუშაობს. ეს არის იუმორისტული პაროდია სარაინდო რომანებისა, რომლებიც პოპულარული იყო სერვანტესის დროს. ეს არის ბრწყინვალე სოციალური სატირა, რომელიც მე-17 საუკუნის ესპანური საზოგადოების პანორამულ ხედს გვთავაზობს. ეს არის რეალობის, საღი აზრისა და სიგიჟის ბუნების ღრმა კვლევა. დონ კიხოტი და სანჩო პანსა მეტია, ვიდრე უბრალოდ ლიტერატურული პერსონაჟები. ისინი არქეტიპებს წარმოადგენენ, რომლებიც საუკუნეების განმავლობაში ეხმიანებიან მკითხველებს. დონ კიხოტი წარმოადგენს იდეალისტს, მეოცნებეს, იმას, ვინც ბედავს დაინახოს სამყარო არა ისეთი, როგორიც ის არის, არამედ ისეთი, როგორიც ის შეიძლება იყოს. სანჩო პანსა წარმოადგენს რეალისტს, პრაგმატისტს, იმას, ვინც მყარად დგას მიწაზე. ერთად ისინი წარმოადგენენ ადამიანური გამოცდილების ორ არსებით პოლუსს. ჩვენ ყველას გვაქვს რაღაც საერთო დონ კიხოტის და სანჩო პანსას პერსონაჟებთან. რომანის გავლენა შემდგომ ლიტერატურაზე განუზომელია. კიხოტური გმირი, იდეალისტი მეოცნებე, რომელიც ქარის წისქვილებს ებრძვის, განმეორებადი ფიგურა გახდა რომანებში, პიესებსა და ფილმებში. იდეალისტი ბატონისა და მისი პრაგმატული მსახურის დინამიკა უთვალავჯერ იქნა მიბაძული და ადაპტირებული. რომანის სტრუქტურა, როგორც თავისი ეპიზოდური ბუნებითა და მოგზაურობაზე, როგორც ცხოვრების მეტაფორაზე ფოკუსირებით, ღრმა გავლენა მოახდინა თანამედროვე რომანის განვითარებაზე. როდესაც ჩვენ ვასრულებთ ჩვენს მოგზაურობას მახვილგონიერ, იდალგო დონ კიხოტ ლამანჩელთან ერთად, ჩვენ გვრჩება სერვანტესის ქმნილების უბრალო ბრწყინვალებისადმი მოწიწებისა და გაოცების გრძნობა. ეს არის წიგნი, რომლის წაკითხვა და სიამოვნების მიღება მრავალ დონეზე შეიძლება. წიგნი, რომელიც გაგაცნებთ ხმამაღლა და ზოგჯერ ცრემლსაც მოგვრით. ეს არის წიგნი, რომელიც გვახსენებს ჩვენი იდეალებისთვის ბრძოლის მნიშვნელობას, თუნდაც სამყარო გვეუბნებოდეს, რომ ჩვენ შეშლილები ვართ. და ეს არის წიგნი, რომელიც აღნიშნავს მეგობრობის, ერთგულებისა და სიყვარულის მარადიულ ძალას. გმადლობთ, რომ შემოგვიერთდით ამ უდიდესი წიგნის კვლევაში. ვიმედოვნეთ, მოგეწონათ ეს ღრმა ჩაძირვა დონ კიხოტისა და სანჩო პანსას სამყაროში. რომელია თქვენი საყვარელი მომენტი წიგნიდან? თქვენ დონ კიხოტს ტრაგიკულ გმირად თუ კომიკურ სულელად ხედავთ? გაგვიზიარეთ თქვენი აზრები ქვემოთ კომენტარებში. და თუ ჯერ არ გაგიკეთებიათ, გთხოვთ მოიწონეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი და დააჭირეთ შეტყობინების ზარს, რათა არ გამოტოვოთ ჩვენი შემდეგი ლიტერატურული თავგადასავალი. მომავალ შეხვედრამდე.